მშვიდობისა კიდევ ერთხელ გილოცავთ. საქართველოს ზეიმობს, ჩვენ ვართ ევროპა, ევროპა საქართველოა. თავისუფლებისთვის მებრძოლიერი ამ ისტორიულ მონაპოვარს თავისუფლების მოედანზე აღნიშნავს. გრძელი და საკმაოდ რთული გზა, რომელსაც არაერთმა ადამიანმა შესწირა თავი, ლოგიკური შედეგით სრულდება. და საქართველოს უკვე აქვს ევროპის აღიარება, აქვს კანდიდატის სტატუსი და დღეიდან უკვე ამ დიდი ოჯახის სრულფასოვანი წევრობისთვის იბრძვის. მშვიდობით, ღირსებით, ტრადიციებით და ევროპული ღირებულებებით გისურვებთ მრავალ ასეთ საერთო სიხარულის მიზეს და ვიწყებთ ქრონიკის მთავარ გამოშვებას. საზეიმო განწყობა გრძელდება და ასევე ველით ქვეყნის მთავარი ნაძვის ხის ანთებასაც. რა თქმა უნდა, და მანამდე ჩვენი გადამღები ჯგუფები, რა თქმა უნდა, არიან თავისუფლების მოედანზე და ჩვენ მათგან მოვისმენთ უფრო მეტს, რა განწყობა არის იყო. პირველი, ვინც ქართველებს ევროპისაგენ წინსვლა მიულოცა, საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახლდათ, მან პირველმა მიმართა დღეს თავისუფლების მოედანზე შეკრებილებსაც. ჩვენ ერთად დავამარცხეთ ქვეყნის შიდა და გარე მტრები. წინ უფრო დიდი გამარჯვებისაგენ ეს ირაკლი ხარიბაშვილის სიტყვებია. ხალხს მიულოცეს პარლამენტის თავმჯდომარემ, ქართული ოცნების თავმჯდომარემ, თბილისის მერმა. სცენაზე ვნახეთ ქართულად დალაპარაკებული ევროკავშირის ელჩიც. სოფო ბერიძე გუერთება თავისუფლების მოედნიდან. ლევან, ხატია, ალბათ დამეთ ახმებით, რომ ახდენილ ოცნებაზე ემოციური ცოტა რამ არის და განსაკუთრებით მაშინ, თუ ეს ოცნება მთელს ქვეყანას აერთიანებს. გუშინდელი ღამიდან ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ საქართველო იმაზე ახლოს არის ევროპული ოჯახის წევრობასთან, ვიდრე ოდესმე და შესაბამისად ბუნებრივია, რომ ეს ეზეიმება ხელისუფლებას, გვეზეიმება ხალხს და რამდენიმე საათია თავისუფლების მოედანზე საკმაოდ ემოციური განწყობა არის. აქ ძალიან ბევრი ადამიანი იყო შეკრებილი იმისთვის, რომ საკუთარი სიხარული ერთმანეთს გაუზიარონ. პრინციპში ახლაც მიჭირს მე კონცერტის ხმის გადაფარვა, ეს ნიშნავს, რომ ისევ აქ არიან ადამიანები და დღევანდელ დღეს ზეიმობენ. პირველი, ვინც საგანგებოდ მოწყობილი ტრიბუნიდან აქ შეკრებილ საზოგადოებას და მთლიანად ჩვენს ქვეყანას მიულოცა კანდიდატის სტატუსის მიღება საქართველოს მთავრობის მეთაური იყო, რომელმაც თქვა, რომ ბევრი იბრძოლა და იშრომა ხელისუფლებამ და ქვეყანამ მიიღო დამსახურებულად კანდიდატის სტატუსი. ირაკლი ღარიბაშვილს არ დაუმალავს, რომ ეს გზა იყო რთული, გამოწვევებით სავსე, მაგრამ პრემიერი ამბობს, რომ ქვეყანა ამ დღემდე ღირსეულად მივიდა. პირველ რიგში მემიდა მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. გილოცავთ კანდიდატის სტატუსის მონიჭებას. დიდი პატივია ჩემთვის დღეს თქვენ წინაშე გამოსვლა სიტყვით. მე გილოცავთ ამ მართლაც ისტორიულ მოვლენას, ამ ისტორიულ გადაწყვეტილებას და გილოცავთ ამ ისტორიულ გამარჯვებას ჩემო მეგობრებო. ეს ისტორიული გამარჯვება გეკუთვნით თქვენ, ჩვენს დაუმარცხებელ, გაუტეხელ, ამაღლა თავისუფლების მოყვარე ქართველ ხალხს. დიახ, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ვიბრძოლეთ, ჩვენ ბევრი ვიშრომეთ და ჩვენ ერთად გავიმარჯვეთ. ჩვენ ხელისუფლებამ და ხალხმა დამსახურებულად მოვიპოვეთ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ჩვენ დავიმსახურეთ ეს გამარჯვება. ჩვენ ვიშრომეთ და ჩვენ ვიბრძოლეთ ქართველი ხალხის სახელით, თქვენი სახელით, ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. და ჩვენ ერთად მოვიპოვეთ ეს გამარჯვება. დიახ, ჩემო მეგობრებო, ჩვენ არ დავდექით საფეხზე და არ დავდექით მუხლის ჩოქებზე. არამედ ჩვენ დავდექით მტკიცედ და ღირსეულად მოვიპოვეთ ეს გამარჯვება. მე მინდა გითხრათ, რომ ეს გზა რა თქმა უნდა არ იყო იოლი. ჩვენ ძალიან ბევრი
განსასწრებელი გავიარეთ. ძალიან ბევრი სირთულე შეგვდგა ამ გზაზე, მაგრამ ჩვენ ღირსეულად კიდევ ვიმეორებ და მტკიცედ გავიარეთ ეს გზა და მოვედით დღევანდელობამდე. ჩვენ ერთად, შემო მეგობრებო, გავიმარჯვეთ, ჩვენ ერთად შეიძლება ითქვას დავამარცხეთ ჩვენი ქვეყნის შიდა თუ გარე მტრები, ის მოწინააღმდეგე ძალები, რომლებიც ებზოდნენ ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ჩვენ ასევე თავიდან ავიცილეთ მთავარი განსასწრებელი ომი და უბედურება. ჩვენ შევინარჩუნეთ მშვიდობა, დავიცავით ჩვენი ხალხი და ჩვენი ქვეყანა, გავაძლიერეთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა. თოთხმეტი დეკემბერი და დღევანდელი დღე შევა საქართველოს ისტორიაში, როგორც ამაყი და ღირსეული ქართველი ერის დამსახურებული გამარჯვების ზეიმის დღე. დღეიდან საქართველო ევროპული ქვეყანა გახდა. კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა უთხრა ჩვენს ევროპელ მეგობრებს, ჩვენს მხარდამჭერებს, ჩვენს ამერიკელ მეგობრებს და გულშემატკივრებს, ევროკავშირის ელჩს, რომელიც აქ გვესწრება, ევროკავშირის ელჩებს, ყველას, ვინც მხარი დაუჭირა ამ სამართლიან და ისტორიულ გადაწყვეტილებას. გუშინ მე პირადად გადავესი მადლობა ჩვენს ევროპელ მეგობრებს, ჩემს კოლეგებს, ლიდერებს და მივიღე მათი მოლოცვები. კიდევ ერთხელ მადლობა ყველას და მადლობა თქვენ, ჩემო საყვარელო, ჩემო ძვირფასო ხალხო, ჩემო მეგობრებო, დებო და ძმებო. მადლობა მინდა უთხრა კიდევ ერთხელ ჩვენს ერთიან ძლიერ გუნდს, ყველა საჯარო მოხელეს მინდა მადლობა უთხრა, ყველას, ვინც თავისი წვლილი შეიტანა ამ წარმატების და ამ გამარჯვების მოპოვებაში. ახლა ჩვენ წინ დიდი გამარჯვება გველოდება. ჩვენ უნდა მოვემზადოთ კიდევ უფრო დიდი გამარჯვებისთვის. უფლისნებით ჩვენ უნდა შევძლოთ ჩვენი ქვეყნის გაერთიანება. და ავიხდინოთ თითოეული ქართველის და მიწაზე მცხოვრები თითოეული მოქალაქის მთავარი ოცნება, რომ ვიცხოვროთ ერთიან ძლიერ ევროპულ სახელმწიფოში. პრემიერ-მინისტრის შემდეგ ტრიბუნა დაიკავა პარლამენტის თავმჯდომარე, ამის შემდეგ უკვე სცენაზე ავიდნენ ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები. ბუნებრივია, ყველა მათგანი ულოცავდა საზოგადოებას ამ ღირსეულ და დამსახურებაზე დაფუძნებულ გამარჯვებას. პარლამენტის თავმჯდომარე საზოგადოებას პირდება, რომ ქართული ოცნება ხალხის სახელით მუხჩაუხრელად გააგრძელებს გამარჯვებული საქართველოს შენებას. ასევე ირაკლი კობახიძე საუბრობდა იმის თაობაზე, რომ როდესაც აჩვენებ ღირსებას, მიიღებ ღირსეულ პასუხს. რაც შეეხება კახა კალაძეს, თბილისის მერმა იმედი გამოთქვა იმის თაობაზე, რომ ევროკავშირის წევრობა საქართველო უკვე აფხაზ და ოს თანამოქალაქებთან ერთად იზეიმებს. მრავალ გამარჯვებათა შორის, რომელიც ჩვენ სამშობლოს მოუპოვებია, დღევანდელი წარმატება ერთ-ერთი გარდამტეხია საქართველოს ისტორიის უგრძელეს გზაზე. ეს ვიცით თითოეულმა ქართველმა, ვიცით, რადგან ევროპა ჩვენთვის არც უბრალოდ გეოგრაფია და არც მხოლოდ პოლიტიკური ერთობა. ეს არის ჩვენი მსოფლმხედველობა, ჩვენი სულიერება და ბუნებრივი მდგომარეობა. ის, რაც განფენილია ქართველი კაცის ლექსში, სიმღერასა და ცეკვაში, სადღეგრძელოში, ადამიანის სიყვარულსა და მიმტევებლობაში. მრავალმა თაობამ ნაბიჯ-ნაბიჯ შრომით, რუდუნებით და დიდი მოთმინებით ვიარეთ ამ დღისკენ. ვიარეთ რწმენით და ღრმა შეგნებით, რომ ქართველები
როგორც ქრისტეს კვართის მცველები, რუსთაველის და ილიას მშობელიერი, აუცილებლად დაუბრუნდებოდით ისტორიულ წიაღში. მადლობა ყველას, ვინც იღვაწა და თუნდაც მცირედი წვლილი შეიტანა ამ საერთო სიხარულის დადგომაში. მადლობა ჩვენს დიდ წინაპრებს, რომელთა შორის ერთ-ერთმა უდიდესმა, ჯერ კიდევ ქართული ქრისტიანობის გარიჟრაზე ანდერძა დაგვიტოვა. ნუ დაუტევებთ გზასა ბერძენთასა და მერე ეს სიტყვები ხელიდან ხელში, ბრძოლიდან ბრძოლაში, ჯამიდან ჯამში გადადიოდა საბოლოო გამარჯვების იმედით. მადლობა ყველას, ვინც ამ გზაზე ჩვენ სამშობლოს მეგობრობის ხელი გამოუწოდა. ჩვენი შრომა და თავდადება დააფასა, გვენდო და მხარი დაგვიჭირა, ვინც ერთგულება დაგვიდასტურა. და ბოლოს, მადლობა თქვენ, ბრძენ და მშრომელ ქართველ ხალხს, ვინც კარგად იცით გამარჯვების ფასი. სწორედ თქვენთვის და თქვენი სახელით მუხჩაუხელად და ამაყად გავაგრძელებ ჩვენი ქვეყნის სანუკვარი მომავლის, ერთიანი, ძლიერი და გამარჯვებული საქართველოს შენებას. გასული ორი წლის განმავლობაში ჩვენმა ქვეყანამ მრავალი სირთულე გამოიარა. გამოვიერეთ ურთულესი ბრძოლა საქართველოს ეროვნული ინტერესების დასაცავად. თუმცა ქართულმა საზოგადოებამ გამოავლინა განსაკუთრებული გამოცდილება და სიბრძნე, რამაც ყველა სირთულის დაძლევის შესაძლებლობა მოგცა. ტრადიციული ევროპული ღირებულებებია თავისუფლება, თანასწორობა და ღირსება. გასული ორი წლის მანძილზე საქართველო მოქმედებდა სწორედ როგორც თავისუფალი, თანასწორი და ღირსეული სახელმწიფო. სადაც აჩვენებ ღირსებას, მიიღებ ღირსეულ პასუხს. ვიღაცებს უნდოდათ, რომ საქართველო ცალფეხზე დამდგარიყო. ჩვენ დავდეგით ყარად ორფეხზე და სწორედ ამის შედეგია, რომ დღეს საქართველოს აქვს მშვიდობა, ქვეყანა მიიწევს წინ და ახლა უკვე საქართველოს მიენიჭა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. 11 წლის წინ აქ თავისუფლების მოედანზე ბიზინავენიშვილმა საფუძველი ჩაუყარა ქართველი ხალხის ისტორიულ გამარჯვებას, რომელმაც საბჭოური ტიპის ავტორიტარიზმი ევროპული ტიპის დემოკრატიული და სამართლიანი მართლობით ჩაანაცვლა. საქართველოს დღევანდელ ევროპულ წარმატებას სწორედ მაშინ ჩაეყარა მყარი საფუძველი. ჩვენი დღევანდელი გამარჯვება პირველ რიგში არის ქართველი ხალხის დამსახურება. ეს გამარჯვება არის თითეული თქვენგანის დამსახურება. დღევანდელ დღეს ულოცავ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, ყველა თაობის წარმომადგენლებს, ჩვენ საამაყო ახალგაზრდებს, ქართველ ემიგრანტებს. მადლობა თქვენ ერთად გომისთვის, ერთად ბრძოლისთვის და ჩვენი საერთო გამარჯვებისთვის. მადლობა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, პარლამენტარებს, მინისტრებს, საჯარო მოხელეებს, რომლებმაც უდიდესი შრომა გასწიეს ამ გამარჯვების მოსაპოვებლად. მადლობა მინდა გადაუხადო ევროკავშირის წელს ბატონ პავალ ჰერჩინსკის, ევროკავშირის წევრი ქვეყნების წელჩებს, ევროპული საბჭოს და ევროკომისიის ლიდერებს, ამერიკის შეერთებული შტატების წელს ქალბატონ რობინ დანიგას, რომლებიც გულშემატკივრობდნენ და მხარს შეედგნენ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. საქართველო არის ქრისტიანული კულტურის ქვეყანა და ჩვენ ვართ ევროპის განუყოფელი ნაწილი. საქართველო აუცილებლად დაიმკვიდრებს ღირსეულ ადგილს ევროპულ პოლიტიკურ ოჯახში, როგორც ძლიერი, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო. დღეს ჭეშმარიტად ევროპულ ქალაქში, თბილისში, ზეიმობთ უდიდეს გამარჯვებას, რომელსაც საქართველომ ევროინტეგრაციის გზაზე მიაღწია. ამ ქალაქში ჩვენი საერთო სამშობლოს, საქართველოს თავისუფლებისა და კეთილდღეობისთვის ისტორიულად ერთმანეთის მხარდამხარ შრომობდნენ და იბრძოდნენ სხვადასხვა ეროვნებისა და რელიგიის წარმომადგენლები. თავისუფლება, კეთილდღეობა, თანასწორობა და ტოლერანტობა არის ის ღირებულებები, რომლებსაც ევროპა გამოხატავს და რომლებიც ოთითგანვე თბილისური და ქართული კულტურის განუყოფელი შტრიხები იყო. ჯერა რომ როგორც ევროპას შეუძლია გაამდიდროს და გააძლიეროს საქართველო, ისე საქართველოს შეუძლია
გაამდიდროს და გააძლიეროს ევროპა. ტრადიციებით ევროპაში, ღირსებით ევროპაში არის ის სულისკვეთება, რომლითაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა განვაგრძოთ სვლა საერთო ევროპული ოჯახისკენ. მადლობას ვუხდი ქართველ ხალხს, რომელიც ჩვენი დღევანდელი გამარჯვების მთავარი შემოქმედია. ეს გამარჯვება მოიტანა ქართული საზოგადოების ყველა თაობამ. კანდიდატის სტატუსს განსაკუთრებულად ვულოცავ ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენს შვილებს, მომავალ თაობებს. ახალგაზრდებს, რომლებმაც ევროინტეგრაციის ყველაზე დიდი სარგებელი უნდა მიიღოს. საქართველოს დღევანდელი გამარჯვება ხელოვნურ საზღვარს მიღმა ცხოვრები აფხაზებისა და ოსების კუთვნილებაცა. ჯერა რომ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებას ვიზეიმებთ ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან ერთად, ერთიან, ძლიერ, ეკონომიკურად განვითარებულ საქართველოში. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მოპოვებაში თავისი წვლილი შეიტანა. მადლობას ვუხდი ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც 2012 წელს მოიტანა დემოკრატიული გარდატეხა, რომლის გარეშეც რა თქმა უნდა ეს წარმატება ვერ შედგებოდა. მადლობა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს, თავრობის და პარლამენტის წევრებს, პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა პაპუაშვილს. მადლობა ჩვენი პარტიის თავმჯდომარეს ირაკლი კობახიძეს. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, საჯარო მომსახურეებს, რომლებიც მაქსიმუმს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ქვეყანას აღნიშნული სტატუსი მიეღო. კანდიდატის სტატუსი საზეიმო სცენიდან მოგვიმოცა ევროკავშირის ელჩმა ის ამ სცენაზე. საკუთარ კოლეგებთან ერთად იმყოფებოდა და საკმაოდ გამახელვებელი იყო, როგორ გვილოცავდა იმის მოსმენა, თუ როგორ გვილოცავდა ევროპელი დიპლომატი ქართულად საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. გილოცავთ! დღეს ისტორიული დღეა. ევროკავშირის 27-მა სახელმწიფომ ერთხმად გადაწყვიტა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება. ევროკავშირში მკაფიოდ იზმის საქართველოს მოსახლეობის ხმა. ისევე როგორც აქ და ახლა მემესმის თქვენი დღევანდელი გადაწყვეტილება თითოეული თქვენგანის მიერ გაწეული ძალის ხმების დაფასებაა. ეს ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა საბოლოო მიზანი ევროკავშირის წევრობაა. ამიტომ ახლა დროა პოლიტიკურმა ლიდერებმა აღასრულონ ხალხის ნება და სწრაფად გაატარონ რეფორმები. საქართველოს სახელმწიფო გერბზე წერია: ძალა ერთობაშია. ჩემი მთავარი გზავნილით სწორედ ეს არის. ახლა ევროპული მომავლისთვის გაერთიანების დროა. ევროკავშირის წევრობა მოიტანს მშვიდობას, სტაბილურობას და ეკონომიკურ კეთილდღეობას. გილოცავ საქართველო! ლამაზო სხვა საქართველო სად არის? მართლაც სხვა საქართველოს სად არის და ჩვენს ქვეყანას უკვე აქვს კანდიდატის სტატუსი. ახლა უნდა ვუსურვოთ საქართველოს, რომ გზა ევროკავშირის წევრობამდე მოკლე და მარტივად გასავლელი აღმოჩნდეს და დავიტოვოთ იმედი, რომ ძალიან მალე მივულოცავთ ჩვენს ქვეყანას უკვე ევროკავშირის სრულფასოვან წევრობას. დიდი მადლობა სოფო, ეს სოფო ბერძე იყო.